თქვათ არის ტენდენცია ესეთი მოხრის. აი ზურგი ესე მოხრილი არის, არ ვიცი, ან წიგნს კითხულობთ, ან რაღაც მიზეზის გამო, ან ტელეფონში ვართ. მოხრილობის შემთხვევაში გავაკეთოთ ახლა სამი ვარჯიში, რომელი დააბალანსებს და ვიტყვი რომელი რაში დააბალანსებს. პირველი ეს არის ზურგის კუნთის გაჭიმა, ეს არის ლეკვის პოზა მუხლებიდან წინ გაჭიმა. ხელის გულები ერთმანეთისკენ არის და ეს ჭიმავს ლატისიმუს დორს ეს ასეთ კუნთს, რომელიც წელიდან იწყება, მოდის მთლიანად და მიმაგრებული არის ხელებზე. ამიტომ ხელების აწევა ზემოთ ამ პოზიციაში სინამდვილეში გვეხმარება ზურგის კუნთების მოდუნებაში. მეორე ასევე გვჭირდება გულმკერდის მობილობის გარსთა, რასაც გავაკეთებთ სფინქსის პოზაში მაგალითად. აი ეს არის სფინქსის პოზა, სადაც აქცენტს ვაკეთებთ, რომ გულმკერდის ნაწილი გაიშალოს. ნუ ეს ყველა შემთხვევაში შეიძლება არ იყოს მიზანშეწონილი ამ პოზის გაკეთება, თქვათ სკოლიოზის შემთხვევაში. ეს გვაძლევს საშუალებას, რომ ეს მოხრილობა შევამციროთ, გულმკერდის მოხრილობა შევამციროთ. და მესამე არის ჩვევის ჩამოყალიბება, მაგალითად მეომრის პოზა, პირველი მეომრის პოზა ფერმკომელა, რომელიც ხელს უწყობს, რომ გამართულ პოზიციაში კუნთები გაძლიერდეს, ხო? აქ მნიშვნელოვანი არის, რომ დაფიქსირდეს ხელების ზემოთაწევა და ეს ასევე არა მხოლოდ გაჭიმვაში ეხმარება, არამედ იმ კუნთების სტაბილიზაციაში, რომელიც გვეხმარება, რომ დღის განმავლობაში უფრო გამართული ვიყოთ.